ხოს დარია საკავები, რა ხდება უკაცრავ? რა შვები, ელენე ხოს დარია საკავები, ეს არის ხაჩაღობა. დააბრუნეთ კასრები. ჩვენი მანქანის მოპარვის უნდა თონდა. ბანდიტი, ბანდიტი, მანქანა რომ მოიპარე. რა ხდება, ელენე მოხერ? რა ხდება, გაიტაცეს მანქანა, კასრებით როგორც ხაჩაღება ისე. მაწარუარებო, კრიმინალებო! კრიმინალებო! წარმოუდგენელი დაძაბულობა ეხლა აქ. პოლიცია ცდილობს, რომ ელენე ხოშტარია მოაშორონ მანქანას, საპატრულო პოლიციის მანქანას. დეპუტატია უკვედა არ აჯა, ხელი არ დაადო. ხელს უნდა გუშლი. ხელი არ მოკიდო დეპუტატო. ხელი არ მოკიდო. დაბრუნდა ბანდიტი. ელენეში ჩვენ რა ხდება? ხელსო კიდე. არ გაჩაღება. არაფერი, ეს პოლიციელები აქციეს ბანდიტებო და ყაჩაღება. ჩვეულებრივად გადმოსვეს ძღოლი და მოიკაცეს მანქანა. ჭიდაობენ იმისთვის, რომ ხალხი ღამე არ გათმეს. ჩვენ სიტყვის პრობლემა არ აქვს. მაინც მივახცეთ ჩვენსა.